პროკურატურამ უნდა დაიწყოს პირველ რიგში გამოძიება იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ ჩატარდა გამოძიება აქამდე. ის რომ დღეს დაიწყო გამოძიება ვანო მერაბიშვილის ეგრეთ წოდებული საყრიდან გაყვანის თაობაზე, მხოლოდ მას შემდეგ, რაც ამაზე მთელი ევროპა ალაპარაკდა, ეს არის სამარცხვინო, ეს არის აღმაშფოთებელი. ამაზე მოთხოვნა, რომ დაწყებულიყო გამოძიება, არაერთგზის გახმოვანდა ადრე ქართულ საზოგადოებაში, მათ შორის ჩემი და ჩემი თანამებრძოლების მხრიდან. არა აქვს მნიშვნელობა, ვის ეხება დარღვევა, ვანო მერაბიშვილი იქნება ეს თუ აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანი. პროცედურა დაცული უნდა იყოს ყველას მიმართ და ის, რომ ამდენი ხანი პროკურატურამ გამოძიება არ ჩაატარა, ეს არის სამარცხვინო და მე მოვითხოვ დადგეს იმ ადამიანების პასუხისმგებლობის საკითხი, რომლებმაც ეს გამოძიება აქამდე არ ჩაატარეს და რომლებმაც თავისი უმოქმედობით ან თავისი შეგნებული, ესე ვთქვათ, გარიგებით მოახდინეს ის, რასაც ევროსასამართლოს გადაწყვეტილების მიღება ჰქვია.